სამების საკათედრო ტაძრის მოხატვა იწყება 38 მეტრის სიმაღლის საკურთხევლის კონქის კედლის მზადება უკვე დაწყებულია და მხატვართა ჯგუფი, რომელსაც ამირან გოგლიძე ხელმძღვანელობს, მუშაობას უახლოეს მომავალში შეუდგება. სამების საკათედრო ტაძარი ქრისტესშობიდან 2000 და საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალის 1500 წლის თავთან დაკავშირებით აშენდა. იქნება მაგალითად მაცხოვარი ტახტზე დაბრძანებული მთავარანგელოზებით და ზევით. სამების საკათედრო ტაძრის მოხატვაზე მუშაობა ამირან გოგლიძემ მას შემდეგ დაიწყო, რაც პატრიარქის კურთხევით ტაძრის მხატვართა უხუცესი გახდა. მთავარი ტაძრის საკურთხევლის კონქის მაკეტი მზადაა. თითქმის ყველა დეტალი პატრიარქთან არის შეთანხმებული. განხილვის პროცესში აქტიურად მონაწილეობენ ხელოვნებათმცოდნეებიც. რომელი ფსალმონი დაიწეროს, რის შემდეგ რა გაკეთდეს, ეს უნდა შეჯერდეს ყველაფერი. ეს არის ძალიან დიდი სამუშაო. მხატვრები ამ ტაძარზე მუშაობდნენ მანამდეც, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, პატარა ეკლესიებიც არის მცირე ტაძრები ამ ტაძარში და რამდენიმე მცირე ეკლესია თითქმის დასრულებულია. სამების საკათედრო ტაძარი მე-11 საუკუნეების ქართული ხუროთმოძღვრების მოტივებზეა აგებული. კომპლექსში 10 ტაძარი მოქმედებს, მათგან 8 მცირე ეკლესიაა, რომელთა მოხატვაც რამდენიმე წლის წინ დაიწყო და მათზე სხვადასხვა მხატვართა ჯგუფი მუშაობს. ამჟამად ამირან გოგლიძე და მისი ვაჟი წმინდა გიორგის ტაძრის კონქს ასრულებენ. ამ კონქში არის მაცხოვარი ტახტზე მჯდომარე გამოსახული, გვერდზე მთავარანგელოზები, სერაფიმ და ქერუბიმი. კურთხევაც ეგეთი იყო პატრიარქის, რომ პატარა ტაძრები მოხატული იყო სხვადასხვა ხელით, რომ ერთნაირი არ ყოფილიყო და შემდეგში მე დიდი ტაძარი ერთი მთლიანი ნახატის ქვეშ ყველანი რო გაერთიანებული იყო. ტაძრის მოსახატავად ბუნებრივ საღებავებს იყენებენ, რომელთა უმეტესობაც ნახევრად ძვირფასი ქვებისგან მზადდება. მე ვარ ნათელის პრინციპი დევს აი ამ საღებავებში. ასევე შარავანდები თუ დეტალები, რომელიც სრულდება ოქროთი, ესეც მარადიული ნათების სიმბოლოა, რადგან ჩვენ გვაქვს საქმე მარადიულ ჭეშმარიტებასთან, ქრისტესთან, ქრისტიანობასთან. ამიტომ ყველა მასალა რაც შეიძლება გამოვიყენოთ, უნდა იყოს მარადიულობასთან თანაზიარი. რა დრო დასჭირდება სამების საკათედრო ტაძრის 38 მეტრის სიმაღლის საკურთხევლის კონქის სრულ მოხატვას არ იციან. მხატვარი ამირან გოგლიძე კი მაცხოვრის 17 მეტრიან ხატზე მუშაობას უახლოეს მომავალში დაიწყებს.